Мсоплио земо дан. Champlain-ის ტბიდან ნიაგარას ჩანჩქერამდე. ჩვენი მოგზაურობა ნიუ-იორკის შტატის ჩრდილო-აღმოსავლეთით, შემპლეინის ტბიდან ანდირონდაკის პარკისკენ და შემდეგ ჩრდილოეთით, ლესიდის ტბიდან იწყება. აქედან დასავლეთით, სენტ-ლოურენსის მდინარისა და 1000 კუნძულის გავლით, როჩესტერში, ონტარიოს ტბის სანაპირომდე გაგრძელდება. საიდანაც ჩვენ გავფრინდებით მდინარე ნიაგარას ბოლოში. ბუნების ერთ-ერთი საოცრე ნიაგარას ჩანჩქერის სანახავად. შემპლეინის ტბა 110 მილის მანძილზე ვერმონტისა და ნიუ-იორკის ბუნებრივი საზღვარია. მის სამხრეთ ბოლოში ნიუ-იორკის მხარეს ნახევარკუნძულია, რომლის ბოლოს ძველი ფორტი მდებარეობს. Porti Crown Pointi, ბრიტანელი და პროვინციელი სამხედროების მიერ 1798 წელს აიგო ფრანგებისგან რეგიონის დასაცავად. ის შეერთებულ შტატებში თიხისგან აგებული ყველაზე დიდი ციხესიმაგრეა. იმავე მხარეს ფრანგული ფორტის ნარჩენებია, რომლებიც Crown Point-ზე 20 წლით ადრე აშენდა. ფორტი ორჯერ იყო ბრიტანელთა ალყაში. სანამ ის თვითონ ფრანგებმა არ დაანგრიეს, უკან დახევის დროს. ახალი და უფრო დიდი ფორტის აღება ფრანგებს არასდროს უცდიათ და მას მხოლოდ ჯარისკაცთა მცირე ჯგუფი იცავდა. 10 წლის შემდეგ განმათავისუფლებელი ომის დასაწყისში მას ამერიკელებისთვის წინააღმდეგობა არ გაუწევია. ფორტი 1780 წელს გაუქმდა და დღეს ეროვნულ ისტორიული ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული. შემპლეინის ტბის დასავლეთით ადირონდაკის პარკი მდებარეობს. დღეს 1894 წლის კონსტიტუციის მიერ 6 მილიონ აკრზე მეტი ტერიტორიაა დაცული. კონსტიტუციაში ნათქვამია, რომ შტატის მიწები ახლაც და მომავალშიც შეადგენს ნაკრძალის ტერიტორიას, რომელიც დაცულია კანონის მიერ. ტერიტორია უნდა შენარჩუნდეს პირველყოფილი სახით. აკრძალულია ტერიტორიის ნებისმიერი კერძო პირისთვის ან ხალხთა ჯგუფისთვის მიყიდვა, გასხვისება ან ხეტყის მოჭრა, გაყიდვა ან განადგურება. 1940 და 60-იან წლებში ადირონდაკის გზატკეცილი აშენდა, რომლის ნაწილიც პარკის ტერიტორიაზე გადის. გზატკეცილი 97 მარშრუტის ნაწილია, რომელიც საერთაშორისო კონცეფციისგან განსხვავებით ნიუ-იორკის შტატს არ სცდება, რითაც შიდა სახელმწიფოებრივი მაგისტრალის სტატუსს ინარჩუნებს და ერთ-ერთი უდიდესია ქვეყანაში. პარკში ბუნებრივი ტყით გარშემორტყმული ათასობით წყარო, ნაკადული და ტბა. ტბა ბივერ ფლოუ ერთ-ერთია იმ ათასობით ტბიდან, რისი მშვენიერებითაც განმარტოებულ ვიზიტორებს შეუძლიათ დატკბნენ. ნადირობა და თევზაობა მკაცრი კონტროლის პირობებში პარკის ზოგიერთ ნაწილშია დაშვებული. ამის გამო ტბებში თევზი ძალიან არ მრავლდება. აქ ძირითადად კალმახი და ქორჭილაა გავრცელებული. When
მკაცრი გარემოს დაცვითი კონტროლის ერთ-ერთი მიზეზი მე-19 საუკუნეში მიმდინარე უკონტროლო ტყის ჭრა და რკინის მადნის მოპოვება იყო. 1940-იან წლებში ტაჰაუს რეგიონში ტიტანის დიოქსიდის მაღარო გაიხსნა. ის 1989 წელს დაიხურა. დროის გასვლასთან ერთად სულ უფრო და უფრო მცირდება მაღაროების რიცხვი და ფლორისა და ფაუნის აღდგენა ბუნებრივად მიმდინარეობს. ამ ადგილს საინტერესო ისტორია აქვს. თეოდორ რუზველტი აქ იმყოფებოდა სანადიროდ, როდესაც პრეზიდენტ მაკ-კინლის გარდაცვალება შეატყობინეს. ამ მოვლენიდან მალევე რუზველტი პრეზიდენტი გახდა. ლესიდის ტბასთან მდებარე იგივე სახელწოდების სოფელი ისტორიაში იმით შევიდა, რომ უმასპინძლა ზამთრის ორ ოლიმპიურ თამაშებს. 1932 და 1980 წლებში. ლეიკ პლასიდი 1800-იან წლებში დაარსდა, როგორც მაღაროელთა ქალაქი. დღეს კი ის ზამთრის სპორტის სახეობების ერთ-ერთი ცენტრია. 1982 წლისა და 1980 წლის ოლიმპიადისთვის აგებული ხის ტრამპლინები ახლებით შეცვალეს, რადგან 1980 წელს ტრამპლინების სიმაღლე 70 და 90 მეტრი იყო. დღეს კი დღევანდელი წესებით მათი სიმაღლე 90 და 120 მეტრზე ნაკლები არ უნდა იყოს. ათასცხრაასოთხმოცი წლის ოლიმპიური ცეცხლის თასი ცერემონიის ათლეტების შეკრების ადგილას დღესაც დგას. ადირონდაკის პარკში ამინდი რამდენიმე წუთში შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ თუ გარემო ღრუბლიანი და ნისლიანია, ის მაინც არ კარგავს მიმზიდველობას. ეს უზარმაზარი პარკი ნიუ-იორკის შტატის თითქმის მეოთხედს იკავებს და მხოლოდ ძალიან მამაცი მნახველებით უბედავენ მის სიღრმეში შესვლას, სადაც ადრე მოჰავკის ტომის ინდიელები ნადირობდნენ. ადირონდაკის პარკის დასავლეთით დეგრასის სახელმწიფო ტყეა. ის ერთ-ერთია ამავე სტატუსის 40 ტყიდან, რომლებიც განსაკუთრებით მკაცრად არიან დაცული და მათი საერთო ფართობი 19 მილიონ აკრს შეადგენს. ათასი კუნძული არქიპელაგის სახელია, რომელიც ამერიკასა და კანადის საზღვარზე, მდინარე სენტ-ლორენში მდებარეობს. კუნძულები 50 მილზე იშლება. კანადის ტერიტორიაზე კუნძულები ონტარიოს ოლქს ეკუთვნის. ამერიკის ტერიტორიაზე კი ნიუ-იორკის შტატს. კუნძულების რიცხვი 1800 შეადგენს. 40 კვადრატულ მილის ფართობის კერძო რეზიდენციიანი კუნძულებით დაწყებული, პატარა დაუსახლებელი კლდეებით დამთავრებული, რომლებსაც გარეული იხვები გადაფრენისას დროებით სადგომად იყენებენ. ამ ტერიტორიაზე კუნძული ნიშნავს ნებისმიერ ადგილს, რომელიც ზღვის დონეზე მაღლაა. 1 კვადრატულ ფუტზე მეტი ფართობი აქვს და ზედ სულ ცოტა ერთი ხე მაინც დგას. ეს ადგილი ძალიან პოპულარულია დამსვენებლების, კემპინგისა და ნაოსნობის მოყვარულთათვის და მას ხშირად მტკნარ წყალში ნაოსნობის მსოფლიო დედაქალაქსაც უწოდებენ. მე-19 საუკუნის ბოლოს მდიდარი ბიზნესმენების მიერ რამდენიმე კუნძულზე ზღაპრული ციხესიმაგრეები აშენდა. სინგერის სასახლე კუნძულ დარკზე ერთ-ერთი მათგანია.
Მისი დიზაინის იდეა შოტლანდიელი მწერლის სერ ვალტერ სკოტის მოთხრობებში არსებული სასახლეებიდან დაიბადა. ციხესიმაგრის საკერავი მანქანების მაგნატმა ფრედერიკ გილბერტ ბორნმა, ზინგერის კომპანიის პრეზიდენტმა ააშენა. ის სასახლის დასრულებიდან მცირე დროში გარდაიცვალა და ამის შემდეგ სასახლემ რამდენიმე მფლობელი შეიცვალა. ციხესიმაგრის სავსეა მიწისქვეშა საპყრობილეებით, ორმოებითა და მიწისქვეშა კორიდორებით. რამდენიმე მილის შემდეგ ჰარტის კუნძულზე ტრაგიკული ისტორიის მქონე ციხესიმაგრეა, რომელმაც ის 73 წლის მანძილზე დაუსახლებელი დატოვა. ციტელი ირემი ამაღად დგას ამერიკის ერთ-ერთი უდიდესი კერძო სახლის, ბოლდტის ციხესიმაგრის თავზე. ექვსსართულიანი ციხესიმაგრე საერთაშორისო ღირსშესანიშნაობა უნდა ყოფილიყო, კუნძულს კი სხვა შენობებიც უნდა დამატებოდა. ციხესიმაგრის სახელი ჯორჯ ბოლტის პატივსაცემად დაერქვა, რომელიც ფლობდა სასტუმროებს, მათ შორის ვალდორფ ასტორიას ნიუ-იორკში. მან 1900 წელს ასობით მუშა დაიქირავა, რომ მისი და საკუთარი ოჯახისთვის ციხესიმაგრე აეშენებინა. 4 წლის შემდეგ ყველა სამუშაო შეჩერდა, რადგან უეცრად ჯორჯ ბოლტის მეუღლე გარდაიცვალა. ბოლტმა ყველა სამუშაო შეაჩერა და კუნძულზე ფეხი აღარასოდეს დაუდგამს. სახლი 1967 წლის აუქციონზე $1 გაიყიდა იმ პირობით, თუ მისი რესტავრაცია მოხდებოდა, რისთვისაც $15 მილიონი იყო საჭირო. კუნძულის ბოლოს პატარა გოთიკური ციხესიმაგრეა, რომელშიც ელექტროსადგური უნდა ყოფილიყო განთავსებული. ეს სასახლეს ელექტროენერგიით მოამარაგებდა. კუნძულის მეორე მხარეს ალსტერის კოშკი, სოფლური სტილის მახინჯი ნაგებობაა. მეორე კუნძულზე ბოლდტის იახტების სადგურია, რომელიც რამდენიმე დიდ ნავს იტევს. მისი დიზაინი ჰარტის კუნძულის ყველა შენობის მსგავსად ძალიან განსხვავებულია. შტორმი ჯადოსნური ელვით სრულდება და ონტარიოს 5 დიდი ტბიდან ყველაზე პატარა და აღმოსავლეთ მდებარე ტბის თავზე ცაიწმინდება. ტბას მდინარე ნიაგარა ავსებს და მისგან მდინარე სენტ-ლორენსი გაედინება. მისი ფართობი დაახლოებით 7500 კვადრატულ მილს. სიღრმე 602 ფუტს, სანაპიროს სიგრძე კი 712 მილს შეადგენს. ცივი ქარი, რომელიც ტბიდან უბერავს, ანელებს ხეების ყვავილობას იმ დრომდე, სანამ ყინვა საშიში აღარ იქნება მათთვის. ეს იდეალურ პირობებს ქმნის კუნძულზე მეხილეობისთვის. აქ ნახავთ ატმის, ვაშლის, ალუბლის, მსხლისა და ქლიავის ხეებს. ათასრვაასამ წელს პოლკოვნიკმა ნათანიელ როჩესტერმა ორ თავის კოლეგასთან ერთად 100 აკრი მიწაიყიდა, რითაც ქალაქ როჩესტერს სათავე დაუდო. დღეს ქალაქის ეკონომიკა შტატში მეორეა. მისი მოსახლეობა 200,000 შეადგენს და მესამეა ნიუ-იორკისა და ბუფალოს შემდეგ.
და არსებიდან პირველი 40 წლის მანძილზე როჩესტერი ცნობილი იყო როგორც ფქვილის ქალაქი. ის ფქვილის წარმოების უდიდესი ცენტრი და ყველაზე სწრაფად მზარდი ქალაქი იყო ამერიკაში. როდესაც ფქვილის ინდუსტრიამ დასავლეთისკენ გადაინაცვლა, 19 საუკუნის შუა ხანებში როჩესტერში სხვა სახის ინდუსტრია, მეყვავილეობა განვითარდა. ქალაქი ასევე ცნობილია როგორც მსოფლიო ფოტოგრაფიის ცენტრი, რადგან სწორედ აქ 1892 წელს ჯორჯ ისტმანმა კოდაკი დააარსა. მათი პირველი დევიზი იყო: ჩვენ აწვევით ღილაკს, ჩვენ ვისვენებთ. კოდაკი ფილმების ინდუსტრიაშიც ერთ-ერთი პიონერი იყო 35 და 16 მმ ფორმატების შემოტანით, რომლებსაც დღესაც იყენებენ. ათასცხრაასორ წელს ჯორჯ ისტმენმა სახლი როჩესტერის გარეუბანში აიშენა. ამ დროს მისი კოლონიური აღორძინების სტილის სახლი 10 აკრის ფართობის ფერმით იყო გარშემორტყმული. სახლში ასევე იყო მათი საამაყო დორსასრუტების სისტემა, ცენტრალური სასაათი ქსელი და შიდა სატელეფონო ხაზი 21 ფუნქციით. დღეს ეს ეროვნული ისტორიული ძეგლი ფოტოგრაფიის მუზეუმია, სადაც მსოფლიოში უძველესი ფილმების საცავია განლაგებული. 19 საუკუნის შუა ხანებში ქალაქი აბოლიციონისტური მოძრაობის მოწინავე ფრონტი იყო. ამ მოძრაობას საკუთარი გაზეთიც კი ჰქონდა. ეს კი სიუზენ ბი. ენტონის ადრეული სამოქალაქო უფლებათა დამცველის სახლია, რომელიც შეუჩერებლად უჭერდა მხარს აბოლიციონისტებსა და ქალთა უფლებების დაცვას. მან უდიდესი როლი ითამაშა 19 საუკუნეში ქალთა როლის წინ წამოწევაში. სიუზენი 1906 წელს გარდაიცვალა. კანონში 19 შესწორების შეტანამდე 14 წლით ადრე, რაც ქალებს ხმის მიცემის უფლებას აძლევდა. სანაპიროდან რამდენიმე მილით ზემოთ, მდინარე ნიაგარას ნაპირზე ფორტი ნიაგარა, რომელსაც სხვადასხვა დროს სამი არმია უტევდა. პირველად ამ ადგილას ფრანგებმა ააგეს ხის ფორტი 1678 წელს, რომელიც 1726 წელს გადაკეთდა. 30 წლით გვიან 19 დღიანი ალყის შემდეგ, რომელსაც ფორტ ნიაგარას ბრძოლა ეწოდება, ის ბრიტანელების ხელში გადავიდა. დამოუკიდებლობის ომის დროს ფორტი ლოიალისტების ხელში რჩებოდა და ომის შემდეგ ამერიკელებს გადაეცა. 1812 წლის ომის დროს ბრიტანელებმა ფორტი ხელახლა დაიკავეს, თუმცა მხოლოდ იმიტომ, რომ ამერიკელებისთვის გადაეცათ. ამის შემდეგ ფორტი ამერიკელების კონტროლ ქვეშ იმყოფება. იმ შენობების უმეტესობა, რომელსაც ჩვენ დღეს ხედავთ, სამოქალაქო ომის დრომდეა აშენებული, 19 საუკუნის შუა ხანებამდე. ახალი მიწის სანგრები უკეთ უძლებდნენ ქვემეხების ცეცხლს, ვიდრე ქვის ან აგურის კედლები. ფორტი საბოლოოდ მხოლოდ 1863 წელს გაუქმდა ამერიკის არმიის მიერ, თუმცა ის ნაწილობრივ დღესაც გამოიყენება სანაპირო დაცვის მიერ, რაც მას ქვეყანაში ერთ-ერთ ყველაზე ძველ სამხედრო ბაზად აქცევს. დამოუკიდებლობის ომში დამარცხების შემდეგ ბრიტანელები შორს არ წასულან. მათ მდინარის მეორე ნაპირზე გადაინაცვლეს, სადაც მათ მეორე ფორტი, ფორტი ჯორჯი ააშენეს. ფორტი ბრიტანული არმიისა და ადგილობრივი მილიციის მთავარი ბაზა გახდა და 1812 წლის ომის დროს ფორტ ჯორჯის ბრძოლაში ამერიკელებმა ის აიღეს. 8 თვის შემდეგ ის ბრიტანელებმა დაიბრუნეს. ამის შემდეგ ფორტი კანადელთა ხელშია და მხოლოდ 1965 წელს შეუჩერდა სამხედრო სტატუსი. დღეს ორივე ფორტი ეროვნული ისტორიული ძეგლია.
Dinare Niagara Amerikisa da Kanadas shoris bunebrivi sazgvaria da masse mdebare sami khidi qovaldghis sazgvris gadamqvetta uzarmazar raodenobas igebs. Qolaze akhlos Livingston Queenstonis khidi mdebareobs. Khidi 1960 tsels ashenda da khalkhis raodenobis gatvalistinebit isi mozraobis qola zolis shetsla sheizleba. Sazgvris gadakvetistanave shekhvdebat ori uzarmazari hidroelektrosadgori, romlebits 1950-an tslebshi ashenda da im drois msoplios udidesi nagebobebi iqo. Tslis nakadi turistuli sezonis dros Amerikasa da Kanadas shoris shetakhmebis mikhedvit regulirdeba ise, rom kheli ar sheushalos sanakhaobas. 10000 tslis tin chanchkeri am adgilas iqo, tumtsa Eroziam is 7 milit zemot astsia. Es 19 gradusi daakhris mkone morevits eroziam shekna. Snevam da tsqlis nakadma 120 futis sighrmis ghrmuli shekna. Morevis tavze aris sabagiro gza, saidanat shegizliat tvali adevnot tavbru damkhvebsanakhaobas. Ეს საბაგირო გზა 1816 წელს ესპანელი ინჟინრების მიერ აშენდა. ნიაგარის ჩანჩქერთან ორი ქალაქია განლაგებული საპირისპირო მხარეს, ერთი ამერიკის, ხოლო მეორე კანადის ტერიტორიაზე. ორივე 19 საუკუნის ბოლოს ტურისტული ნაკადის ზრდასთან და ელექტროინდუსტრიის შექმნასთან ჩამოყალიბდა. აქ ყოველდღიურად ათასობით ტურისტი მოდის და უამრავი რესტორანი და სასტუმრო იბრძვის ჩანჩქერზე საუკეთესო ხედის მქონე ადგილის დასაკავებლად. თუმცა საუკეთესო მათგანი ალბათ სკაილონის კოშკია. ის 1960-იან წლებში აიგო და 520 ფუტის სიმაღლისაა. აქედან ჩანჩქერის ამერიკულ ნაწილზე ულამაზესი ხედები იშლება. ნიაგარას ჩანჩქერი კუნძულ გოუთ აილენდით ორ მთავარ ნაწილად იყოფა. ნალის ჩანჩქერად კანადის მხარეს და ამერიკის ჩანჩქერად შეერთებული შტატების მხარეს, რომლის ნაწილიცაა ბრიდალ ვეილის ჩანჩქერი. ჩანჩქერის ამერიკულ ნაწილში დინარე ნიაგარას მხოლოდ 10% ჩაედინება და ნარჩენი კი ნალის ჩანჩქერში მიდის. ჩანჩქერის სიმაღლე 200 ფუტზე ოდნავ ნაკლები, სიგრძე კი 900 ფუტამდეა. 1969 წელს ამერიკელმა სამხედრო ინჟინრებმა წყლის დინება 6 თვის განმავლობაში შეაჩერეს. ისინი კლდის გლოვი მასის მოშორებით ეროზიის შეჩერებას ცდილობდნენ. ინჟინრებმა მიზანს ვერ მიაღწიეს და გადაწყდა, რომ წყლის დინება აღდგენილიყო. ვიზიტორებს ჩანჩქერზე დაკვირვება ჩანჩქერის ნაპირიდან, ნავიდან ან ყველაზე უფრო საინტერესო ადგილიდან, პროსპექტ პონტის პარკის სათვალთვალო კოშკიდან შეუძლიათ. ფაქტები ნალის ჩანჩქერის შესახებ გასაოცარია. ზედაპირზე ის დაახლოებით 2000 ფუტის სიგანის და 10 ფუტის სიღრმისაა. ჩანჩქერში წყალი 20 მილის სიჩქარით იღვრება. ნალის ჩანჩქერის სიმაღლე 180 და სიღრმე 190 ფუტია. ნისლი, რომელსაც წყლის ნაკადი ქმნის, ხშირად ართულებს ჩანჩქერის დანახვას. ხელოვნური ჩარევისა და ელექტროსადგურებისთვის წყალქვეშა არხების მშენებლობა რომ არა, ნისლის გამო ჩანჩქერის დანახვა შეუძლებელი გახდებოდა. სემ პეჩი ჯორჯის კოშკიდან გადმოხტა და გადარჩა. ამ მოვლენამ დაუდო სათავე ჩანჩქერში ხტომის მრავალწლიან ტრადიციას. 1901 წელს 63 წლის ქალი, ანი ედსონი იყო პირველი, რომელიც კასრით დაეშვა ჩანჩქერში. ის გადარჩა. ამის შემდეგ
იგივე მცდელობა რამდენიმე ადამიანს ჰქონდა. რამდენიმე მათგანი წარმატებული იყო. ზოგი კი ფატალურად დასრულდა. Თუ დღეს იგივეს განმეორებას ვინმე შეეცდება და გადარჩება, საკმაოდ დიდი ჯარემის გადახდომა უწევს. 1960 წელს მნახველები საშინელ სანახაობას აკვირდებოდნენ. 7 წლის ბიჭი როჯერი, რომელიც თავისი დის წინ ჩანჩქერიდან 20 მეტრის დაშორებით მდინარეში თამაშობდა, წყალმა გაიტაცა. მას მხოლოდ სამაშველო ჟილეტი ეცვა. ის სასწაულებრივად გადარჩა და ამ მოვლენას დღემდე ნიაგარას სასწაული ეწოდება. ყოველწლიურად 20 მილიონზე მეტი ადამიანი მოდის ამ სულის შემკვრელი სანახაობისთვის თვალისადევნებლად. ფიქრობ, ეს მშვენიერი ადგილია ჩვენი მოგზაურობის დასასრულებლად.